ट्वेंसिगा शेविंगता चारवाद कीनो सुपर मामो के नारे आगर उन्हें कोई बड़ी गाड़ी चले लो कोई बात हम कोई चीज़ नाम कर रही है इस ऊपरात चाके तो गौरी चाक मारी सिया नीडी शेखर नीडी ट्वेंसिगा शेख नाम करने में तो बात नहीं है मैं तो बस तो सही से बता रही हूँ मिस्टर्स एक ऐसे मिनर में बोले सब तो जो स्पर्श में गोना इस रात ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს აქ ვარ და დღევანდელ სანამაში წვლილი შემიძლია რომ შევიტანო. ვიცი რას ნიშნავს ბავშვებისთვის საწყისინა ბიჭები, იმიტომ რომ ყოველთვის მინდა რომ მათ გვერდით ვიყო და სტიმული მივცე, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერები არიან და კიდე ერთხელ ესეთი მხურვალე აპლოდისმენტები ბატონ გოჩას, რასაც ის აქ მეც პარაბორდი ყარ ხარ ქართველი იმიგრანტები ამაზე ბევრს აღარ ვილაპარაკებ იმიტომ რომ ყოველთვის ვსაუბრობ თუმ კი რამე წარმატებას მიმიღწევია ეს არის თქვენი დამსახურება და ყველაფერი თქვენ გეცნობათ ასე რომ მე არაფერ შევაშია რა ამასთან მიყვარხართ ძალიან და ესე გეცნობთ ჩვენ ყველა გავაგრძელებთ ეს ესეთი დიდი ორატორული ნიჭით არ გამოვირჩევი და ესეთი ესეთი პირველი სიმღერა, რითიც ქართულმა მაყურებელმა გამიცნო, ამ სიმღერით დავიწყებ. მე გავაგრძელოთ ერთად. Please. Ready?